დამოუკიდებლიერე ყველასგან კანონისა, ეს არ ნიშნავს რომ კორუფციაში უნდა ჩაეფლონ, ჩვენ გადავეცით ახალ ახალ ფორმაციას, ახალ პარლამენტს, რეალობა გადავეცით, რომ ეს არის სასამართლო, რომ ეს სუფთა კორუფციისგან და ამას ყველა დამიდასტურებს, ვინც ყოფილა სასამართლოში ბოლო წლებში, რა თქმა უნდა ის არ ყოფილა ბოლომდე დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა არ ყოფილა და მე ამას ვამბობ, თუმცა ყველა ინსტიტუციური გარანტია დამოუკიდებლობის იყო უკვე ჩადებული და ყველაფერი იქით მიდიოდა. სასამართლოს დობა გაიზარდა 6%-დან 60%-ამდე თუ არ ვცდები. რა თქმა უნდა მერჩენა რომ ისეთივე დობა ქონდა როგორც პოლიციას ხო 90%, მაგრამ მოდით ჩვენ ავაშენეთ 6 სართულიანი შენობა, მოდით ვინმე დააშენოს ზედა 3 სართული. ნუ კი დაანგრევს ამ შენობას 9 სართულამდე გაზარდოს. თუ ჩავთვლითო თითო სართულია დობის 10%, იმიტომ დავიწყეთ 6% და პრაქტიკულად სარდაფში ვიყავით. ასე რომ ამ ხრივ მე წარმატებას ვუსურებ ყველა იმას, ვისაც უნდა გულწრფელად სასამართლოს გაუმჯობესება დახვეწა. პირველ რიგში მოსამართლეებს, მაგრამ თავარი წარმატებას ვუსურებ საზოგადოებას, იმიტომ რომ საბოლოო საზომი იმისა სასამართლო არის თუ არის სამართლიანი, არის ქართული საზოგადოება. გთხოვთ. მაგ ანდრონიკაშვილი ტელეკომპანია აჭარა. ბატონ პრეზიდენტო, მე გავაგრძელებ დაკავებების თემას, თუმცა ამჯერად გუშინ განხორციელებულ დაკავებებს გულისხმობ. საგამოძიებო სამსახურმა დააკავა 6 ადამიანი, მათ შორის 3 არის ბათუმის მერიის თანამშრომელი. საქმე ეხება ველობილიკების მშენებლობას. მშენებლობას? ბათუმში ველობილიკების მშენებლობას. საუბარია სამსახურეობრივ გულგრილობაზე და ასევე თანხების გაფლანგვაზე. ასევე პროკურატურა აცხადებს, რომ ლიდეკ ჯორჯიამ არის ბევრი კითხვის ნიშნარი, რადგან ლიდეკ ჯორჯიამ მოიგო უკვე 3ჯერ ტენდერი. ლიდეკ ჯორჯია არ ვიცი მე ხა მაგდენ დეტალები არ ვიცი, მე რაეთი რამე ვიცი რომ ველობილიკების მოსარგებლე ბათუმში აქტიური მეც ვარ, ველობილიკე მომწონს, ეს კაც საქმე გაკეთდა და მოდით იმან ისროლოს პირველი ქვა, ვინც თვითონ უცოდერია, ვინც აშენებს 5ჯერ მეტ ველობილიკს იმან გამოიძიოს უკვე აშენებულ ველობილიკებს, მაგრამ ამას მომწონს, მაგრამ ამავე დროს რა თქმა უნდა თუ ვინმე რამე დაარღვია სასამართლომ გაარკვიოს, ხა ეგ ამ საკითხს მარად ჯერჯერობით ანუ დაკავებული ვართ იმით, რომ ძირითადად ხსნით ყველაფერი რაც უდად გაკეთდა და რატო არ კეთდება რამე ახალი. არ ჯობია მოდი ბევრი ახალი გავაკეთოთ და თან ძველზეც პასუხი მოთხოვოთ, ახალზეც მოთხოვოთ პასუხი და ჩვეულებრივად ესე მოქმედებთ. ველობილიკები კარგი საქმეა, ბათუმი ამხრივ ძალიან ცივილიზებული ქალაქი გახდა, ისე როგორც ბათუმში არის მუნიციპალური ველოსიპედი პირველი ასეთი რამე პოსტსაბჭოთა სივრცეზე. ბევრი რაღაცაა ბათუმში, რაც მე კი ვიძახო და ყველა დამცინო და ნიცა და ბარსელონა, მაგრამ მართლა ამასია ჩემი ერთი მეგობარი იყო კანში და ამერიკა იქიდან ბიჭო როგორ ამჯეროდა რომ ამბობდი აი ხავარო და ნამდვილად არაფერი არ ჩამოვარდებოდ, ბევრი რამე თარჯობია ჩვენი ბათუმიო და მე ამას ვეთახმები, ძალიან ბევრია კიდე სამუშაო ბათუმში ამ ყველაფერთან ერთად, არის უამრავი ხალხი რომ ეცხოვს ბარაკებში, მათ უნდა დავეხმაროთ უამრავი ადამიანი, ვინც ვერ ისარგებლა ამ პროგრესივით და შედეგებზე არჩენებს ეს აისახა, მაგრამ სწორედ იმიტომ აისახა რომ ხალხი ელის რომ ხა ამ საკითხებითაც დაკავდება თავრობა და მე უსურვებ თავრობას წარმატებას ამ ხალხის საკითხების გადაწყვეტაში. გთხოვთ. გთხოვთ. ტელეკომპანია კავკასია და დუკა კაბაძე. მე მინდა გითხოთ მარცხაჯულების ხარვეზების დამდგენ კომისიაზე. ანუ რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ თქვენ ამ კომისიის შექმნა და როგორ ფიქრობთ რა შედეგი შეიძლება დადოს ამ კომისიამ და როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები პროგნოზირებენ, მოხდება ძალიან ბევრი სისხლის სამართლის საქმის გადახედვა. ნუ ხა მე კიდევ ერთხელ მეორებ, მე მიხედავს იურისტი ვარ, ხა ნამდვილად არ მინდა მარცხაჯულების პრეროგატივას შევეჭრა. ერთი რამე არის რომ თუ რაღაცეებს უნდა გადავხედოთ, ეხლა საიდან შემოფარგავთ ამით, ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ უბრუნდებით იმ თემას, რომ სამართლიანობა იყო რევოლუციამდე, მერე სამართლიანობა დაიღო და ეხლა ვაღდგენდა რატო გასწავლოთ რევოლუციის შემდგომ პერიოდს. ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოში დამყარდა მთლიანობაში სამართლიანობა, ბევრი თავისი ხარვესით. ეს არის ჩემი ფორმულება. მანამდე იყო უსამართლობა და უსამართლობა იყო 10 წლეულების და 100 წლეულების განმავლობაში და დამყარდა თავის ხარვეზებით, თავისი სუსტებით, თავის პრობლემებით. დამყარდა უფრო სამართლიანი ურთიერთობები ბევრ სფეროში. რაღაც სფეროებში ვერ გაუმჯობეს, რაღაცა შეიძლება გაუვარეს საკიდევაც. მე ნამდვილად ამას, მაგრამ დამყარდა უფრო სამართლიანი ურთიერთობები. ამაში ვარ ხმად დარწმუნებული. ამიტომ თუ რაღაცეს შეფასება გადახედო გვინდა, მე კარგად მახსოვს რა ხდებოდა სასამართლოებში 90-იან წლებში. ჩოვლები დახლი იყო, სადაც ხდებოდა ყიდვა გაყიდვა, ეს ნამდვილად კარგად მახსოვს. ბევრი ის ადამიანი, ვინც ამას აკეთებდა, ეხა პროკურატურის ორგანოებში დაბრუნდა, იქ სასამართლოში ცდილობს რომ დაბრუნდეს, თავრობაში რამდენიმე სახე ამოვიცანი,
ეს არის დაახლოებით ის ხალხი, ვინც მასში იყო პროკურატურაში, სასამართლოში და რომელიც მართლა უბრალოდ ყიდვა-გაყიდვა იყო, აგერ ავლაბრის მოედანზე იყო ეს ქალაქის სასამართლო და მე ვიცი რა ხდებოდა. მე ვიცი უზენაეში რა ხდებოდა. ყოველთვის იყო ესე მაგალითად შედარებით ესე ინტელიგენტური თავმჯდომარე და იმის ქვეშ იყო ჩოლებრივი ბაზრობა. ამიტომ ეხა აი იმის ფონზე ყველაფერი ის იყო კარგი და მე იმის შემდეგ რომ რაღაცეებ გამოსწორდა, მოდი ეხა ამას გადავხედო, ნუ არ ვიცი ეხა აქ თელი საკითხები იძრო იდგება, მაგრამ ნუ ეს ალკეთ ემარი ხოთ. თუ შეიძლება კიდევ ერთს კითხოთ ბატონო პრეზიდენტო, სოფლის მეურნეობის მინისტრის კანდიდატურასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ. თუ არის ინფორმაცია, ვინ იქნება კონკრეტულად ეს ადამიანი და ან პირადად თქვენთვის ვინ არის მისაღები ამ თანამდებობაზე? არ ვიცი, მე ნამდვილად არ ვიცი მიზეა საუბარი. სამწუხაროდ მე მომხრე ვარ იმისა, რომ ჩვენ დავეხმაროთ ჩვენ სოფლის მაცხოვრებლებს. ბევრი პროგრამა განვახორციეთ ასე მაშინ, როცა მე ხელმძღვანელობ უშუალოდ მთავრობას. თქვენ იცით, რომ ახლა ბევრი ხარვეზი აღმოჩნდა ამ პროგრამებში. მე ვფიქრობ, მთავრობა იმედია დაჯდება ამ ხარვეზებს კარგად გაანალიზებს, მათ შორის მინისტრის საქმიანობას წინას გაანალიზებს და შესაბამის დასკვნას გააკეთებს და მომავალში უკეთ ეს პროგრამები თუ ფული იხარჯება, უნდა დაიხარჯოს ყველაფერი სწორად, მაგრამ მე უბრალოდ სხვა რაღაცა მადადებს, ჩვენ ფული ქონდა გადადებული თერი განვითარების პროექტებს, რომელიც მოუტანდა საქართველოს ასობით მილიონ შემოსავალს, ეს გადაწყვეტილო ჩვენ ხალხს. ის ფულის ნაწილი აღებული იქნა და წავიდა ამ სოფლის მეურნეობის პროგრამაზე. ეხლა იკვლევა რომ ამ ფულის დიდი ნაწილი არის შეჭმული და მოპარული. ხო, ეს ეხლა მე ხვალ რა ჩემი სიტყვები, ამ ეს თქვა თვითონ თავრობამ, ვინც ამას იკვლევა. ხვალდაზე ვინ განახორციელებს ის პროგრამას, რომელიც ჩვენ ქონდა დაგეგმილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩადებული და დაგეგმილი, იმიტომ რომ ეს არის ის რაც უნდა ყოფილიყო საქართველოს ძელვადიანი განვითარების, ჩვენი ეკონომიკის წინსვლის და ჩვენი ხალხის კეთილდღეობის ამაღლების წყარი საფუძველი. ხო. მოგესალმებით, ნინო მაჭარაშვილი, ტაბულა. ჩემი შეკითხვა შეეხება 17 მაისს, როდესაც ჰომოფობიის წინააღმდეგ მიმართული აქცია ძალადობრივ მეთოდებით ჩაშალეს. თქვენი შეფასება როგორია იმ დღეს სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო თავისი მოქალაქეების გამოხატვის თავისუფლება, ასევე არ არიან დღემდე პასუხისგებაში მიცემული ამ მოვლენების ორგანიზატორები? იყო თუ არა ეს სახელმწიფოს უუნარობის გამოვლენა და ასევე თქვენი შეფასებით ამ მოვლენების ფონზე შეიძლება თუ არა თქვა, რომ დღეს ქვეყანა დგას თეოკრატიის საფრთხის წინაშე? ჯერეთი მინდა ვთქვა, ხა სხვა საკითხებია ხა. აქ თვითონ ის ჯგუფი, პატარა ჯგუფი, რომელიც იქ მართავდა რაღაც აქციას, თავისთავად ყველას აქ უფლება აქციის გასამმართველის, ხა რამდენად გამართლებული იყო აქციის გამართვა იქ, სადაც მიდიოდა ცერემონია მახლობლად ავღანეთში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების, რამდენად ვიცი? წინა დღეს. ნუ ეს ძალკე საკითხი იყო და ეს ძალკე თემა, მაგრამ მე ამას არ ვეხები. აქში ეს თემა, იმიტომ რომ ის ვინც იქ მივიდა საცემად ხალხის, იმის სულ ერთი იყო ჩემი აზრით, ვინ იყო ეს ხალხი, რა უნდოდა ამ ხალხს, იმიტომ რომ ეს ხალხი შარშან ოქტომბერში დარბოდა, მე ძალიან კარგად მახსოვს ერთი ლოზუნგებით, შემდეგ ეხა მიადგა ამათ, მანამდე კიდე დარბოდა რეგიონებში სხვა ლოზუნგებით, ხვალ შეიძლება სახლში შემოიჭრა და ვიღაცის მარცხნობა არ მოეწონა, ვიღაცის თვალში გამოხედვა, ვიღაცის კიდე სხვა გამონათქვამი და საბოლოო ჯამში არის ელემენტი რაღაცა საზოგადოების, რომელსაც ჯგუფი, რომელსაც ძალადობა აქვს თვითმიზანი. მიუხედავად ისა, ვინ არის ამ ძალადობის სამისტე. ამიტომ თავისთავად ეს საკითხი არის ძალიან კონკრეტული, რომ ვინ ადამიანი, ვინ ბოლო 9 წელიწადში, რა თქმა უნდა, იყოს სალკეული სპონტანური გამონებები, ცელობები ასეთი რაღაცეების, მაგრამ 9 წელიწადში საქართველოში ამ მასშტაბის რაღაც არ მოხდა. ეხლა კიდევ ერთხელ მაშინ რომ ეგეთქვი, აა, მაგრამ 7 ნოემბერი და 26 მაისი. 26 მაისზე მე გაგეცით პასუხი. ხოლო სახელმწიფოს აქვს მონოპოლია ძალის გამოყენების და 7 ნოემბერსაც ეს ეხება. სახელმწიფოს შეუძლია ხოლო ძალა გამოიყენოს. თუნდაც აქციის აღკვეთისას. მაგრამ როდესაც სახელმწიფო ლეგიტიმურად გამოიყენა ძალა 7 ნოემბერს, მე ამის შემდეგ მე გადავდექი, იმიტომ რომ ჩვენ ხავს ვკითხე და ერთი წელი შეომცირა პრეზიდენტს, ვიცე-პრეზიდენტ ვადა. და ეხა ოქტომბერში ის არ უნდა იწურებოდეს, უნდა იწურებოდეს რეალურად რამდენი თვით გვიის შემდეგ. სწორედ იმის გამო, რომ მე ავიღე პირველი პასუხისგებლობა იმაზე, რაც იყო სახელმწიფოს ლეგიტიმური ქმედება. ეს არის ორი სხვადასხვა თემა. სახელმწიფო არის სახელმწიფო და კერძო ჯგუფები, რომელიც დადიან თავისისა, ეს არის სხვა რაღაც. ეს არის ფეოდალიზმის გადმონაშთი. ჩვენ ხშირად გვეშლება სახელმწიფო ინსტიტუტები და ჩვენ სამწუხაროდ ბოლომდე სახელმწიფოებრივი აზროვნება
არ გიყვეს 8-9 წელი რომ დამკვიდრებული იყო და არის ის რომ ფეოდალიზმის გამოვლენა რომ ვიღაც ჯგუფ შეუძლია წავიდეს და მეორე ჯგუფს დაესხას თავს რომ ცენტრალური კანონები არ მოქმედებს ფეოდალიზმის გამოვლენა როცა შენ შეგიძლია შენ ქვეყნის წერ შეეკრა შიდა პოლიტიკურ საკითხების გადასაწყვეტად ამიტომ ის რაც მოხდა ეს ხალხი რა თქმა უნდა არის დასაჯდელი საერთოდ ეს ერთს არ იწევს მე ვფიქრობ რომ ამასაც აქვს საერთაშორისო ასპექტები ვისაც როგორ არ უნდა გაეცინოს იმიტომ რომ კიდევ ერთხელ საქართველოს რომელიც წარმოაჩინეთ ბოლო წლებში როგორც პროგრესის განვითარების წარმატების ძალიან ნათელი მაგალითი მიუხედავად ომისა რომელიც უბედურება იყო ამხელა რუსეთ დაგვესხა თავს მაგრამ ესეც კი დაავიწყდა სოფლიოს იმდენად სწრაფად მიდიოდა და იმდენად სწრაფად დაიწყოთ გადმოსვლა აი ამ საქართველოსში ამ საქართველოსში სხვა ჯერ ხა რა მოსატანია მაგრამ ძალიან კარგი წვილი ყონდა იმ დღეს ევროვიზიაზე მაგრამ მე ნიშნავ თელო ძალიან ბევრ ქვეყნებში დაგვიგდეს ქულე აღარ მოგწეს ისე როგორც წიაცებს თქვა და ხა პოლიტიკურ კონკურსია ეს მნიშვნელოვანი ძალიან მაგრები იყვნენ წას ჩვენები მაგრამ აი ეგეთ რაღაცებზეც კი ვამჩნევ ხოლმე რომ რაღაცა პრობლემა გვაქვს უკვე რა ჩვენი რეპუტაციის თვალსაზრისით ამიტომ და ეს რეპუტაცია მინდა ქვეყანას ჰქონდეს ის კი არა მე მქონდეს და მე მხვდებოდი რა შევარნაძიამოდა რომ მე ყველგან მიცნობენ და ბეიკერს მაგაზე რა მნიშვნელობა აქვს ამას ეს ბეიკერი იყო ერთადერთი სახელმწიფო მდივანი ვინც დაგმო 2008 წელს ომის ვერა შევარნაძე მაგაზე იყო საქართველოს დაგმო როცა საქართველოს დაჭირდა ამიტომ უბრალოდ კი არა დაგმო თქვა რომ პრინციპი სამხედროსა და აფხაზეთი თავის ხრივო გასეო გამართლებული ამ და არასოდეს არ უნდა ყოთ საქართველოს შემოგვალოში ყოფნაო მე ძველი დროიდან მახსოვს ეს ეგრე როცა შევარნაძე ახლო ურთიერთო და იმ დროიდან ეს მახსოვს თქო ეს ეგრე რა მშობა შევარნაძე ჩაისვავდა და თუ მის ქვეყანა ზიას აყენებს ეს ხო არაფერს არ ნიშნავს ჩემ მე ყველაფერი გავაკეთე იმისთვის საქართველოს ქონდა რეპუტაცია ამიტომ ჩემთვის ძალიან მტკივნეულია რომ ჩვენ ასეთ რაღაცაში რაც შეეხება იმას რომ რა არის ეს რელიგიური მომენტები მე ვფიქრობ ძალადობას არ აქვს რელიგიური განზომილება საქართველოში არასოდეს არ იქნება ფუნდამენტალიზმის ფართო პრობლემა, იქნება ყოველთვის პრობლემა თუ სახელმწიფო ინსტიტუტები არ მუშაობენ, თუ კანონის უზენაესობას ხალხი არ იცავს, ამას ყოველთვის მოყვება შედეგები. ხა თუ ვინმე კონკრეტულად დაკავშირებულია ჯერთ მართლმადიდებელ ეკლესიაზე ხა და კლიშეებს ხმია, ხო? აი ეს დროშა, ეს ხუჯრიერი დროშა. ხო არ გახსოვთ, ვინ შემოიტანა შემთხვევით ქრისტიანული თავის სიმბოლო საქართველოში? აბა გამოიცანეთ სამი ცდილობდი, ხო? გასაგებია ვინ შემოიტანა ხო თუ ესეთი მებძოლები ვართ მებძოლები ვიყავით პოლიტიკურად ეს დროშა საიდან დაგვესიზმრა ან ნუ აღარ მინდა ლაპარაკო რაოდენობა ტაძრების ჩამოთ ეს ცალკე თემა ეს არის პოლიტიკური საკითხი მაგრამ მიუხედავად შეფერილობის საქართველოს ხოლოს რავალი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი რავალი რელიგიური კონფესიის წარმომადგენელი საქართველოში ცხოვრობს სხვადასხვა ორიენტაციის ხალხი და ყველაფერი რაც ამას აერთიანებს არის ის რომ საქართველოს მოქმედებს კანონები რომ ეს უცენაში ყველა არის თანასწორი და მათ შორის როცა არ ღვენ ამ შემთხვევაში არის თანასწორი და ეხლა თუ რამე შეფერილობის მე ვფიქრობ რომ საბოლოო ჯამში არც ერთი ინსტიტუტი მათ შორის რა თქმა უნდა არც მართლმადიდებელი ეკლესია არ არის დაინტერესებული ძალადობაში მე ამაში აბსოლუტურად დაწმუნებული ვარ ხოლო რაც შეეხება იმას რომ ხა ვიღაცა რაღაც რელიგიური შეფერილობის საფრთხეს ცდილობს პოლიტიკის კეთებას ვაჟამ შავალამ ამაზე შვენიერი თავის დროზე შვენიერი ნაწარმო უბრალოდ წერილი გამოაქვეყნა თუ ადამიანს უნდა პოლიტიკის კეთება ის მაშინ მიდის ამ ინსტიტუტიდან ეკლესიიდან ან მეჩეთიდან ან სინაგოგიდან გაჩნია სად მოღვაწეობს და აკეთებს ღიად პოლიტიკას და ზუსტად ისევე თანაცო ვითარებაში დგება სხვა პოლიტიკოსებთან ხალხი შეხვაზებს იმის მიხედვით კი არა რა თასაცმლით გამოდის არამედ იმის მიხედვით რა არის მისი პოლიტიკური შეხედულებები და ძალადობა მით უმეტეს პოლიტიკასთან უნდა იყოს გამიჯნული. ასე რომ მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში საკითხი დგას არა იმისა ეს ადამიანები ვინ არიან საკითხი დგას რა კლიმატია ქვეყანაში საზოგადოება რომელშიც ძალადობა არის დასაშვები განწირულია სიღატაკისთვის და მათ ჩვენი იმ საზოგადოების შვილები არიან განწირული უპერსპექტივებისთვის. ეს არის 2-2-4 და საქართველოს პირობებში კიდე განწირული ვართ საერთაშორისო მათ შორის იზოლაციისთვის. რაც არის ჩვენთვის მომაკვდინებელი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მომბრო ჩვენ არ ვართ ნეპალი და ბუტანი, რომელსაც შეუძლია ეს ამის თავისთავად ამის ფუფუნება მიცეს. ამიტომ უნდა ვიყოთ თხილად, მე იმედი მაქვს მაინც არ უკარგავ იმედს, რომ ჩვენი შესაბამის სახელმწიფო ორგანოები ზოგადად შექმნიან კლიმატს, როცა ასეთი რაღაცა არის დაუშვებელი მე ნამდვილად არ ვერ გავაკრიტიკებ ინდივიდუალურ პოლიტიკოსებს პოლიციელებს იმიტომ რომ მათზე ხელები შეწმენ და აქ შემთხვევაში ძალიან დიდი უსამართლობა იქნებოდა
აქარი კონკრეტული გადაწყვეტილი მისაღები ეს კლიმატია გამოსარეცხი წესებია დასამყარებელი და რა შეიძლება ეს არაპოპულარულიც იყოს მაგრამ მე რა პოპულარობა ახ ამ შემთხვევაში მიასე ხარისხოვანი ბევრი ასეთი არაპოპულარული რაღაცა მე პირადად და ჩემ დროს ჩემ თავრობის ხელმძღვანელობაში გაგუკეთებია ძალიან შეგნებულად იმიტომ რომ არის პირად ნარცისიზმი და პოპულარობის მაღლა დგას შენისა მაღალი საზოგადოების ინტერესია წესრიგი და სკანონის უზენაესობა. საერთოდ ორი მთავარი რაღაცა ჭირდება ჩვენს საზოგადოებას. თავისუფლება, ეს არის საგარეო თავისუფლება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საშიშროების თავისუფლება, ეს ერთმანეთს გაგრძელება და მეორე დემოკრატიული წესრიგი. დემოკრატიული წესრიგი ნიშნავს თამაშის წესების ერთიანობას ყველასათვის. დემოკრატიული წესრიგის გარეშე თავისუფლებაც არ არსებობს. თავისუფლების გარეშე დემოკრატიული წესრიგი თავისთავად არაფერს არ ნიშნავს, წესრიგი ცალკე არაფერს არ ნიშნავს დემოკრატიისა და თავისუფლების გარეშე. ეს ორი რაღაც უნდა გავერთიანოთ. ხშირად ეს ამ ხცნებების აღრევა ხდება და გადავყავართ სხვაგან. მე მგონი ამ შემთხვევაში ქართული საზოგადოების მობილიზაციამ კარგად აჩვენა, თუნდაც ამ თქვენი მოვლენების შედეგად, მასმედიის მობილიზაციამ, რომ ქართული საზოგადოება ზათ არის ხმა იმაღლოს თავარი რაღაცების დასაცავად. მე ვფიქრობ, კარგად ვნახეთ, რომ არანაირი საფრთხეები რამე ფართო მასშტაბიანი საზოგადოების რეაქცია გამომდინარე არ არსებობს, მაგრამ საზოგადოება მარტო ამას ვერ იზამს, თუ სახელმწიფოც ამ შემთხვევაში მის ხმას არ მოусმინა. მე ვფიქრობ, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა რომ ბევრი ის ადამიანი რომელიც ხშირად მე მაკრიტიკებს ან გამოდის და არ მოწურვართ, არ მოწურვართ და მე შეიძლება ისინი არ მომწონენ, სწორ პოზიციაზე დადგა რომ ამ შემთხვევაში შეფერილობას, ორიენტაციას, წარმომავლობას, რაღაცებს ეს საერთოდ პრეკავშირში არის საუბარი ელემენტარული სახელმწიფო ინსტიტუტების ფუნქციონირებაზე. ჩვენ გვინდა წესრიგი, ჩვენ გვინდა რომ ქუჩაში მიდის საღამოს რო ბრუნდება შენი შვილი არ გეგონოს არ ფიქრობდე რომ ეზოში ვიღაცა დახვდება და რაღაც უზავს, შენ ქალიშვილს რო შენ სადარბაზოში ვიღაცა იმას ჩაჩს მოაძრობს, რომ მანქანა დატოვო ისე რომ არ ჩაკეტო შეგელი და გარაჟის ხელახლა დადგმა და არ ჩაქჩეს, რომ ფანჯრებზე გისოსები არ დახჭირდეს და ქუჩაში რო გადიხარ ვიღაც არ გამოგეკიდოს, იმიტომ რომ შენ თმის ვარცხნობა არ მოწოს და შენი ტასაცმლის რაღაც სიგძე და წარმომავლობა. ასე რომ ეს ყველაფერი არის ერთი რაღაციდან. როგორც კი ერთი ელემენტი ამოვარდება და რაღაც უშებ, მე ყველა დანარჩენი ავტომატურად მოყვება და მე ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოება რომაც გაიარა 90-იან წლებში და ძალიან კარგად გამოიცის როგორ გამოიყურება ქაოსი, არის ამას არ დაუშვებს ხა. მე ნამდვილად ვერ ვეტყვი ამას 10 წლის ბავშვს. იმიტომ რომ 10 ხა თუ 10 წლის ბავშვი ხარ და შობლემ არ მოგიყვეს, შეიძლება ეს არ იცოდე. და შეიძლება თუ 10 წლის ხარ და შობლებ არ მოგიყვეს, გოგონოს რომ ეს არის სამართლიანობის აღდგენა. თუ 10 წლის ხარ და შობლებ არ მოგიყვეს, გოგონოს რომ სააკაშვილი ან ვიღაცა გაშინებს ქაოსით და არეულობებით. მაგრამ ვინც არის 10 წელზე მეტი, ან 15 წლის, 20 წლის და 25 წლის მითუმეტეს ჩემი ასაკის და ან ვისაც მოუყვემ შობლები და ოჯახში ვისაც მოუყვემ, შენი ვრათ იციან რომ ჩვენ უნდა გავუფრთხილოთ წესრიგს და უსაფრთხოებას ჩვენ ქვეყანაში პირველ რიგში, დემოკრატიული წესრიგის უმთავრეს ელემენტებს. ეს არის და ეს დიდი მადლობა. ბოდი დიახ თუ შეიძლება რომ კითხვა დავსვა, ვანდომერაბიშვილის დაკავებას დავუბრუნდები. ისევ რამდენიმე თვის წინ თქვენ შეიწყალეთ 4 ადამიანი.